ცნობილ ქართულ კომპოზიტორს გიაყანჩელს 77 წელი შეოსრულ და გიაყანჩელი წლების მანძილზე რუსთაველის თეატრთან თანამშრომლობს. მას შექმნილი აქვს მუსიკა რობერტ სტურუას ცნობილი სპექტაკლებისთვის, კავკასიური ცარცის წრე, შობის მე-12 ღამე, რიჩარდ მესამე, ჰამლეტი. მას ეკუთვნის ასევე მუსიკა კინოფილმებისთვის არ დაიდარდო არაჩვეულებრივი გამოფენა მიმინო შერეკილები. გიაყანჩელი საქართველოს სახალხო არტისტია, ის არის შოთა რუსთაველის პრემიისა და ღირსების ორდენის კავალერი, მიღებული აქვს ნიკე კინოში შექმნილი მუსიკისთვის და ვოლფის პრემია ხელოვნებაში. გიაყანჩელი მელოდიის ჩაწერის დროს. ეს არის კადრები სანდრო ვახტანგოვის დოკუმენტური ფილმიდან გიაყანჩელი. დღეს კომპოზიტორი 77 წლის გახდა. გიაყანჩელი უკვე წლებია საზღვარგარეთ ცხოვრობს. 10 აგვისტოს სამშობლოდან კომპოზიტორს დაბადების დღეს ის ადამიანები ულოცავენ, რომელთა კინოშედევრებიც სწორედ გიაყანჩელის მელოდიებზეა შექმნილი. რამდენიმე ინტერვიუ პირად საკითხებზე, როცა აყვავდა ნუში ცისფერი მთები შერეკილები, რეჟისორები ილდარ შენგელაია და ლანა ღოღობერიძე კომპოზიტორთან მუშაობის წლებს იხსენებენ. ყველა ჩემთვის მნიშვნელოვან ფილმზე გიასთან ერთად მუშაობდი და ყველაზე საინტერესო შემიძლია გითხრათ ის იყო, რომ აი მართლა ესმის კინო, დრამატურგია, აი კინო დრამატურგია და იქიდან გამომდინარე წერს მუსიკას. გიაყანჩელმა დაიწყო ჩემთან მუშაობა, როდესაც მე და რეზო გაბრიაძემ დაიწყეთ არაჩვეულებრივი გამოფენაზე მუშაობა. აი იქიდან იწყება ჩვენი თანამშრომლობა. მე ვიყავ პრეტენზიული და ის ყოველთვის ასრულებდა იმ ჩემ რაღაცას, რასაც მე ვეთყოდი ხოლმე და შეიძლება რამდენიმეჯერ ასრულებდა. მუსიკა ნაკლებად მაინტერესებდა ვიდრე არ შემიყვარდა ჯაზი. გიაყანჩელი სანდრო ვახტანგოვის ფილმში იმის შესახება წყვება, როგორ გაუმართლა მაშინ, როცა მუსიკალურ ტექნიკუმში ჩააბარება სცადა. ჩაიჭრა, ბედი აღარ უცდია და გეოლოგიურ ფაკულტეტზე ჩააბარა. ერთ-ერთი ექსპედიციის დროს, როცა ფეხით რამდენიმე კილომეტრი გაიარა, მიხვდა, რომ ეს მისი საქმე არ იყო და ისევ მუსიკას დაუბრუნდა. წლების განმავლობაში ჯანსუღ კახიძესთან ერთად მუშაობდა. თანამშრომლობდა რუსთაველის თეატრთან და მელოდიებს რობერტ სტურუას სპექტაკლებისთვის ქმნიდა.